Კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც გსურს თქვენ ყურადღების გამახვილება, გახლავთ ენის საკითხი. აი როცა ჩვენ სხვადასხვა ქვეყნის ემიგრაციას განვიხილავთ, მნიშვნელობა ენიჭება იმ ენობრივ გარემოს, რომელშიც ხვდებიან ემიგრანტი მწერლები. Და სხვადასხვა ქვეყნის მწერლებისთვის ეს გარემო ბუნებრივია, არ არის განსხვავებული. Მაგალითად, არის ენები, რომლებიც გავრცელებულია სხვადასხვა ქვეყანაში და არის ენები, რომლებიც მხოლოდ ერთ ქვეყანაშია გავრცელებული. Შესადარებლად ავიღოთ ორი ქვეყნის ემიგრაციის მაგალითი, რუსული და ესპანური. აი რუსმა ემიგრანტებმა, მათმა დიდმა ნაწილმა, ემიგრაციის ქალაქად აირჩია ბერლინი. Რა თქმა უნდა, გერმანიაში რუსული ენა არ იყო ისე გავრცელებული, როგორც რუსეთში. თუმცა, ეს შემთხვევაც მცირადად გამონაკლისის სახით წარმოგვიდგება. Რამე თუ რუსულმა ემიგრაციამ საკუთარი უდიდესი ინტელექტუალური პოტენციალის საფუძველზე მოახდინა ის, რომ რამდენიმე ათეული გამომცემლობა იყო ბერლინში დროის ერთ პერიოდში. Მაგრამ მაინც ავტორები მოხვდნენ მათთვის სრულიად უცნობ გარემოში. Ახლა შევხედოთ მეორე მაგალითს, ეს გახლავთ ესპანური ემიგრაცია. Როდესაც ესპანური ენა გაცილებით მაღალი ცირკულაციის მქონე ენა იყო და არის დღემდე, და უნდა გახსოვდეს, რომ გარდა ესპანეთისა, ესპანურზე საუბრობენ ლათინური ამერიკის ქვეყნები. აი ესპანელი ავტორები, რომლებიც ემიგრაციაში გაემგზავნენ, არა მხოლოდ ლათინური ამერიკის ქვეყნებში, თქვათ, არა მხოლოდ მექსიკაში, არამედ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, მათთვის ესპანური ენა დარჩა იმ ენობრივ გარემოდ, რომელშიც ისინი იყვნენ საფრანგეთის სამშობლოში, ანუ იბერიის ნახევარკუნძულზე. შესაბამისად, მნიშვნელობა ენობრივ გარემოს ენიჭება იმ თვალსაზრისით, რომ ერთადერთი, ნუ უმრავლეს შემთხვევაში, ინტელიგენციაზე თუ საუბრობთ, მათი ცხოვრებისთვის საარსებო პირობების საშუალებლად მნიშვნელოვანი იყო მათი ინტელექტუალური შრომა. იცით როგორ იყო, აი თუ ემიგრანტები მუშაობდნენ, თქვათ, საფრანგეთში, ესპანელი ემიგრანტები, მაშინ ისინი უფრო მუშაობდნენ ისეთ პოზიციებზე, როგორიც იყო გაზეთის ან ჟურნალისტი ან რედაქტორი. Მაგრამ თუ ისინი მუშაობდნენ ისეთ ქვეყნებში, როგორიც იყო მექსიკა ან ამერიკის შეერთებული შტატები, ისინი მუშაობდნენ ისეთ პოზიციებზე, როგორიც იყო საუნივერსიტეტო პოზიცია, ან განაგრძობდნენ სამწერლო მუშაობას და მოღვაწეობას. შესაბამისად, ენა მათთვის ბარიერი არ იყო, განსხვავებით რუსი ავტორებისგან. აი რუსი ავტორების შემთხვევაში, ახლა მაგონდება ნაბოკოვის ტექსტი, ნაბოკოვი წერდა, რომ იმდენად მეშინოდაო ჩემი ძვირფასი რუსული ფენის წაშლისო ჩემი ცნობიერებიდან და მეხსიერებიდან, რომ პროტესტის ნიშნად გერმანულს არ ვსწავლობდი, და ჩვენ ვიცით, რომ ნაბოკოვი იყო რამდენიმე ენის მატარებელი ადამიანი, მას საერთოდ მიდრეკილება ჰქონდა სხვადასხვა მეცნიერებების შესწავლისადმი, როგორც ჰუმანიტარულის, ისე ზუსტის, და გარდა ამისა იგი მიდრეკილი იყო ენების შესწავლისადმიც. Მიუხედავად ამისა, ცდილობდა, რომ გერმანული არ ესწავლა, მაგრამ როდესაც ძალიან გაუჭირდა, დასჭირდა და თვითონ დაიწყო გაიხსენა თავის კემბრიჯის დროინდელი განათლება და აღიდგინა თავის ინგლისურის ცოდნა და დაიწყო საკუთარი ტექსტების ინგლისურად თარგმნა. ის სირთულეები, რაც ნაბოკოს შეხვდა, არ შეხვედრია ესპანელ მწერლების აბსოლუტურ უმრავლესობას, რომლებიც მექსიკაში გადავიდნენ ემიგრაციაში. ამიტომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი ემიგრაციული ლიტერატურის ან ემიგრანტი ავტორის ტექსტის კვლევის დროს გავითვალისწინოთ ეს გარემო, რომელშიც ის წერს. ძალიან ბევრ შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში ჩვენ შევხვდებით სიტყვებს ან კულტურის სხვა ელემენტებს, რომლებიც მათი პირველად ემიგრაციის ან მეორად ემიგრაციის ქვეყნისთვის არის დამახასიათებელი. მაგალითად, შეიძლება იყოს მექსიკის რომელიმე კულტურული სფეროს აღწერა ან მექსიკის გასტრონომიის რაღაც ახალი ელემენტი, რომელიც მოხვდა
იბერიის ნახევარკუნძულის წერილის ლექსიკაში და შემდეგ აისახა მის ტექსტებში. Და ამ ყველაფერს აქვს კვლევითი მნიშვნელობა. როდესაც ჩვენ ვიწყებთ მათი ტექსტების ანალიზს, ჩვენ ერთდროულად ვეჭდებით სირთულეებს ამ ლექსიკის კვლევის თვალსაზრისითაც, რამე თუ თქვენთვის ცნობილია, რომ ერთი და იგივე სიტყვა ესპანურ ენაში იქნება ეს იბერიის ნახევარკუნძულზე წარმოთქმული სიტყვა თუ ლათინოამერიკანიზმი, სრულიად განსხვავებული დატვირთვის მატარებელია და ცალკე წიგნებიც კი არსებობს სახელმძღვანელოები, რომელიც ლათინოამერიკანიზმებს ასწავლის ესპანელ ახალგაზრდობას და ესპანეთის მაცხოვრებლებს. ამიტომ მათი ტექსტებიც, რომლებიც ლათინოამერიკანიზმებს უხვად შეიცავენ, ანალიზისთვის გარკვეულ სირთულეებს წარმოადგენენ და აი აქ არის სწორედ გასათვალისწინებელი მათი ემიგრაციის თავისებურება. კერძოდ ის, რომ მართალია ისინი მოხვდნენ იგივე რუსი ავტორებისგან განსხვავებით მათთვის მშობლიურ ენობრივ გარემოში, მაგრამ მაინც ეს გარემო მცირედად განსხვავებული იყო. და საკმე საქმეზე რომ მიდგება, თქვენ ნახავთ, რომ რამხელა ლექსიკური მრავალფეროვნებით ხასიათდება ლათინური ამერიკის ესპანური ენა. ერთი შეხედვით შეიძლება იფიქროთ, რომ ეს სრულიად სხვა სიტყვებიაო, არა და მათი იწერება ისინი აბსოლუტურად მსგავსად, მაგრამ მათი მნიშვნელობა შეიძლება იყოს სრულიად განსხვავებული. ეს, რაც გვინდოდა გვეთქვა და აღვნიშნა ენის ბარიერის თვალსაზრისით. კიდევ ერთი რაც არის და ამაზე შევეცდებით სემინარზე, ერთი სემინარი მთლიანად დაუთმოთ, ეს გახლავთ ცენზურის საკითხი. ცენზურა, რა თქმა უნდა, მე-20 საუკუნეში არ გამოგონიათ, ყველას გახსოვთ, ვისაც რუსულ ლიტერატურასთან შეხება ქონიათ, პუშკინი და ცენზურა, ეს ცალკე თემაა რუსულ ლიტერატურაში. ვისაც რომანტიკული ლიტერატურა გისწავლიათ, გახსოვთ, თქვათ, ესპანური რომანტიკული ლიტერატურის შემთხვევაში ფერნანდო მეშვიდე და ცენზურა, სულ ცალკე თემაა. ასე რომ ცენზურას ვერ ვიტყვით, რომ არის მაინცდამაინც მე-18 საუკუნის მოვლენა. თუმცა, რა თქმა უნდა, აი ესეთი სახით, რა სახითაც მე-20 საუკუნეშია, იგი უაღრესად მნიშვნელოვან გადმონაშთს და უარეს ფორმაში აყვანეს წარმოადგენს მე-19 საუკუნის ცენზურისა. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არ წვავდნენ ავტორებს, მაგრამ წვავდნენ წიგნებს, თუ გავითვალისწინებთ ცნობილ ფაქტს, რომ ესაც გერმანიაში დაწვეს გარკვეული ავტორების წიგნები, თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ მაგალითად ესპანეთში ვერ გამოიცემოდა ძალიან ბევრი ესპანური წიგნი. და ეს წიგნები იყო დაბეჭდილი ან გვატემალაში, ან არგენტინაში. ცნობილი ფაქტია, გაბრიელ არესტი გახლავთ ასეთი ბასკი პოეტი, გაბრიელ არეს, რომ ეყიდა რომელიმე წიგნი, ვთქვათ, ფედერიკო გარსია ლორკას წიგნი. ლორკა მოყვას მაგალითად იმისთვის, რომ არის ესპანელი პოეტი. მას უნდა გვატემალაში ან მექსიკაში გამოცემული წიგნი ეშოვა. ეს იყო ისეთივე კონტრაბანდა, როგორც დღეს არის კონტრაბანდად მიშოული სხვადასხვა აბზალური ნივთიერებები. რატომ? იმიტომ, რომ განათლება იყო, არის და სავარაუდოდ დარჩება კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მარჯვეია რაღაც ადამიანის აზროვნების ევოლუციისთვის. ამიტომ მხოლოდ განათლება შეუძლია მიენიჭოს ადამიანს უპირატესობა საკუთარ თავზე, არა სხვა ადამიანებზე, არამედ უპირატესობა საკუთარ თავზე. აი მე-20 საუკუნის დიქტატორი მართველები და ჩვენ მათ სემინარზე დაწვრილებით განვიხილავთ, ძირითადად შევეხებით მაინც ფრანკოს, მუსოლინის და სტალინს და შევეცდებით არ ვისაუბროთ 21 საუკუნის დიქტატორებზე, რადგან ეს ჩვენი თანამედროვე ეპოქა და პოლიტოლოგია არ შედის ჩვენი განხილვის სფეროში, მაგრამ მე-20 საუკუნის დიქტატორი ავტორები, მიუხედავად იმისა, რომ მუსოლინი ფილოსოფიურ ტრაქტატებს კითხულობდა და თარგმნიდა, მაინც ცდილობდნენ თავიანთი წარმატება ძალადობაზე აეგოთ. და საოცარი ისიც რა არის, აი პარადოქსია, თქვენ თუ დაუკვირდებით, რაც უფრო მეტად გადის დრო, ლოგიკურად ადამიანის აზროვნებაც ვითარდება, მაგრამ ადამიანის მიერ გამოყენებული ძალისმიერი მეთოდები, რომლებიც მზარდ მსხვერპლს იწვევენ, უფრო და უფრო მძიმე ხდება და უფრო ხშირად იყენებს ის ამ მეთოდებს.
თუ გავხსენებთ ისე შემთხვევას, როგორიც იყო ჰიროსიმასა და ნაგასაკში ატომური ბომბის ჩაგდება, თუ გავხსენებთ ისე შემთხვევას, როგორიც იყო ერაყის ომი, რომლის ერთ-ერთი ძირითადი საფუძველი და მიზეზი გახდა ვითომ ჰუსეინის მიერ წარმოებული ატომური იარაღი და შემდეგ ამერიკელმა მეცნიერებმა თავად დადეს ანგარიში, რომელშიც აღნიშნეს, რომ ჰუსეინის მსგავსი არაფერი უწარმოები აზრადაც არ მოსულია და რესურსიც არ გააჩნდა. თუ განვიხილავთ ავღანეთის ომში მონაწილე მხარეებს და მათ მიერ ომში მონაწილეობის მიზეზს, თუ გადავხედოთ ისეთი ქვეყნების ნეიტრალიტეტს ისტორიულად, თქვათ პირველი ან მეორე მსოფლიო ომის დროს, როგორიც იყვნენ ინგლისი და საფრანგეთი ან ამერიკის შეერთებული შტატები, რომლებიც შედარებით სუსტ ქვეყნებს აქეზებდნენ და ფაქტიურად მათ მოსახლეობას საზარბაზნეს ხუცად იყენებდნენ. თუ განვიხილავთ ისეთ საკითხს, როგორიც არის პირველ მსოფლიო ომში ან თუნდაც მეორე მსოფლიო ომში იტალიის მონაწილეობა, როდესაც იტალია იყო დასავლეთ ევროპის ეკონომიკურად ერთ-ერთი ყველაზე განადგურებული სახელმწიფო, რა ვალებში ჩავარდა ქვეყანა, რა დემოგრაფიული დარტყმა განიცადა მან, როდესაც ასეთი რაოდენობით გამრავლების უნარიანი მოსახლეობა ჩაიხოცა აბსოლუტურად სხვის ომში, თუ რა უნდოდა და რატო იბრძოდნენ იტალიური თვითმფრინავები ესპანეთის ცაზე და ასე შემდეგ. თქვენ განსაკუთრებით რომ რაც უფრო მეტად ვითარდება ადამიანის აზროვნება, მით უფრო უკუ შედეგებს აღწევს ის, მით იზრდება მსხვერპლი, მით იქსაქსება სახელმწიფოები და კარგავენ ისინი ტერიტორიებს და მით ნაკლებად ხდება ჰუმანური იდეების გავრცელება ადამიანის საზოგადოებაში და ყოველივე ამის საფუძველი გახლავს სწორედ განათლების დეფიციტი. ამიტომ ცენზურას, რომელსაც მოიხადე იმისა, რომ მე-19 საუკუნეში ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა, იქნებოდა ეს მეფის რუსეთში, იქნებოდა ეს მეფის ესპანეთში თუ რომელიმე სხვა ქვეყანაში, მე-20 საუკუნეში მან მიიღო განსაკუთრებულად დიდი ფართო მასშტაბები და ყველაზე საშინელი რაც შეიძლება ყოფილიყო, მაგალითად ცნობილი სტატისტიკა არსებობს ანა ახმატოვას ტექსტების, რომლებიც წიგნები რამდენჯერმე იყო აკრეფილი უკვე და ტირაჟირება აღარ, მაგრამ ისინი იყო შეჩერებული. იყო ტექსტები არაქრონოლოგიურად დალაგებული, იყო ტექსტები ამორჩევითად შეყვანილი კრებულში და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ავტორი თქვენ იცით, რომ იზოლებული გახდა, დაეწერა ბელადის, ანყოფილი ბელადის სადიდებელი ტექსტები. და ამასთანავე იყვნენ ავტორები, რომლებიც მხოლოდ ასეთ ჟანრში მუშაობდნენ, მაგალითად პოეტი ასეთი რუსი ბოლოხარისხოვანი მწერალი კონსტანტინე სიმონოვი, რომელიც სტალინის სახელობის პრემია იყო სხვადასხვა ხარისხის და ეს სტალინის ყველა ხარისხის პრემიის მფლობელი იყო. იყვნენ ასეთი პრივილეგირებული პოეტები და მწერლები და მათ ჩვენ თითოეული ქვეყნის ემიგრაციის განხილვის დროს განვიხილავთ და შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას და შემდეგ დეტალურად უკვე სემინარებზე ვისაუბრებთ ამის შესახებ. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ის, რომ ცენზურა მოქმედებდა საკუთარი თავის საწინააღმდეგოდ. ის რაც ცენზურას ჰქონდა დაგეგმილი რომ გაეკეთებინა, ხშირად აკეთებდა იმ წიგნების რეკლამას, რომელსაც კრძალავდა. თქვენ იცით, რომ ესეთი სიაც არსებობს მსოფლიოს ყველაზე მეტად აკრძალული წიგნები, რაც მხოლოდ და მხოლოდ ზრდის მათ პოპულარობას. და რა თქმა უნდა, ეს აკრძალვა იყო დროებით. აი მაგალითად რუსეთში ძალიან გვიან დაიწყეს ნაბოკოვის კითხვა და მისი სწავლება. ასევე საქართველოში დღემდე გრიგოლ რობაქიძის ტექსტები ფართო მკითხველთა წრისთვის შესწავლილი არ არის. ან თქვენ გაგიკვირდებათ, მაგრამ ძალიან ბევრი ქართველი ემიგრანტი მწერალია, რომლის გვარებიც კი უბრალოდ ჩვენთვის არის ფართო მკითხველთა წრისთვის უცნობი და მათ ჩვენ ქართული ემიგრაციის ლიტერატურის სადმე მიძღვნილ ბოლო ლექციებზე შევეხებით. რატომ ხდებოდა ეს? იმიტომ რომ ეს წიგნები იყო აკრძალული. მაშინ როდესაც იმ ქვეყნებში, სადაც ისინი იბეჭდებოდნენ, ისინი მეტად პოპულარული მწერლები იყვნენ.
და რობაქიძე იყო მხოლოდ ერთ-ერთი მათგანი. შესაძლებელია რობაქიძე იყო ქართული ემიგრაციის მაქსიმალური გამოხატულება, მაგრამ იყვნენ ასევე მეტად მნიშვნელოვანი მწერლები და პოეტები, არა მხოლოდ პროზაიკოსები, არამედ კონკრეტულად პოეტები, რომლებიც ქმნიდნენ ძალიან ლირიკულ ლამას და აზრიან, რაც თავარია პოეზიას. და ქვეყნიდან გადინებას, ინტელექტუალების მასიურ გადინებას ქონდა ერთადერთი შედეგი. ქვეყნის შიგნით დარჩენილი ახალგაზრდა თაობები ჩებოდნენ მასიურად გაუმართლებლები. როდესაც აღარ იყვნენ მასწავლებლები, რომლებიც შეძლებდნენ მათ აღზრდას. ერთი რუსი ემიგრანტი მწერალი ამბობდა, რომ საოცარი პარადოქსიაო, მაგრამ ესეაო, რომ ქვეყნის შიგნითო, რუსეთის შიგნითო უცხოური დაკვეთა მოქმედებსო და ქვეყნის გარეთო ჩვენ ემიგრანტები რუსულ დაკვეთას ვაკეთებთო. ესე ცნობილი მწერალი იყო, პოეტი იყო ხოდასევიჩი, რომელიც ემიგრაციაში იმყოფებოდა და აღარ დაბრუნებულა რუსეთში, ემიგრაციაშივე გარდაიცვალა. იგი მეტად ახლო ურთიერთობაში იყო ვლადიმერ ნაბოკოვთან და ნაბოკოვი იყო მისი ტალანტის დიდი პატივისცემელი და თაყვანისმცემელი. ამბობდა, რომ ხოდასევიჩი იყო პუშკინის პოეზიის პირდაპირ შთამომავალი, პუშკინის ხაზისო. და ხოდასევიჩი ამბობდა, რომ ძალიან ბევრი საინტერესო სტატია ეს ინტერნეტში, ისინი ხელს აწვდომია და სემინარზე მოგასწრეთ ამ მისამართებს. ხოდასევიჩი ამბობდა, რომ როგორ უნდა განვითარდეს ლიტერატურა, როგორ უნდა განვითარდეს ჰუმანიტარული აზროვნება, როდესაც აღარავინ დარჩა ქვეყანაში, ვინც მას განავითარებს. და ეს პირველ რიგში ცენზურის დამსახურებაც არის, იმიტომ რომ არ დაბეჭდა ისეთი პოეტი, როგორც იყო ანა ახმატოვა, და თვითმკვლელობამდე მიიყვანო ისეთი პოეტი, როგორც იყო მარინა ცვეტაევა. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი დანაშაული კონკრეტული, ასე ვთქვათ, საუბარი სტალინის პერიოდის მთავრობაზე, მაგრამ შემდგომ ეს გაგრძელდა. თუმცა ერთი პერიოდი იყო გარკვეული დათბობის ხანაც, ეგრეთ წოდებული, მაგრამ მთლიანობაში ესე არ დასრულდა. და სემინარზე ასევე განვითარდა კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, ეს გახლავთ მწერალთა კავშირი, ზოგადად, როგორც ზოგადი ფენომენი, როგორც საბჭოთა ფენომენი, გადმონაშთი, რომელიც დღემდე არის ხალხის ძალიან ბევრ ქვეყანაში, და თუ რა ფუნქციების მატარებელი იყო, რეალურად რას უწყობდა ხელს და რას უშლიდა. აი, ეს ძირითადი თემები იქნება შემდგომ თითოეული ქვეყნის ემიგრაციის განხილვის დროს, ემიგრაციული ტექსტების განხილვის დროს, რომელთაც ჩვენ მიუბრუნდებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.